Ex-prezidentმა რუსეთ საქართველოს ომის მეექვსე წლისთავთან დაკავშირებით ლვოვში სტუდენტებთან შეხვედრისას ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილმა 2008 წელს საქართველოში განვითარებულ მოვლენებსა და 2014 წელს უკრაინაში მიმდინარე პროცესებს შორის პარალელები გაავლო. Საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა ეს მოვლენები შეაფასა როგორც რუსეთის იმპერიალისტური პოლიტიკის შედეგი. სააკაშვილმა საქართველოში მისი ხელისუფლების მიერ განხორციელებულ რეფორმებზეც ისაუბრა და სტუდენტების შეკითხვებს უპასუხა. Ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ერთი სოხუმი ჩემი სახლიც არის. Ჩვენი მიწების განთავისუფლება დამოკიდებულია უკრაინის ტერიტორიის განთავისუფლებაზე. ეს ერთი და იგივე ომია 2008-ში საქართველოში და ახლა უკრაინაში. მაშინ დასავლეთმა ბოლომდე ვერ აღიქვა სიტუაციის სიმძიმე. ახლა კი ესმით. როგორც ხედავთ, მთელი ცივილიზებული სამყარო გაერთიანდა და ჩვენი სირთულეებიც დროებითია. Მიხეილ სააკაშვილმა ლვოვის მერმა და დელეგაციის წევრებმა ქალაქის ცენტრალური ნაწილი დაათვალიერეს. შემდეგ კი საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი ექსპერტთა კლუბშიც იმყოფებოდა. მიხეილ სააკაშვილმა იმ რეფორმების აუცილებლობაზე გაამახვილა ყურადღება, რომლებიც მაიდნის მოვლენების შემდეგ უკრაინაშია გასატარებელი. შეხვედრას ლვოვში მცხოვრები ქართული დიასპორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. სამწუხაროდ ეს ომი 6 წლისთავია, რომელიც დღეს ლვოვში ჩამოვიდა ეს ადამიანი და დიდი ყურადღება მოგვაქცია ჩვენს უკრაინელ ხალხს სამწუხაროდ აქაც ომია და ყველა ხონეს იხმარს ალბათობა რომ ეს ომი შეწყდეს უკრაინას რეფორმები ჰაერივით ჭირდება მიხეილ სააკაშვილი ჩვენს ხელისუფლებას უზიარებს გამოცდილებას რომ რეფორმები მთელი ქვეყნის მასშტაბით სინქრონულად განხორციელდეს მოხარული ვარ რომ ქართველი სპეციალისტები მზად არიან ჩვენს დასახმარებლად ლვოვშიც იმუშაონ